იოსებ სამხარაძე საქართველოს ბანკის წინააღმდეგ სარჩელს სასამართლოში უახლოეს დღეებში შეიტანს. სამხარაძეს ბანკის 6 წლის წინ დაფარულ სესხს ედავება. მას პრობლემური საკითხების მართვის სამსახურიდან რამდენიმე დღის უკან დაუკავშირდნენ და აცნობეს, რომ სესხი სრულად არ იყო დაფარული, რის გამოც კრედიტორის 7000 ლარის გადახდა დაავალდებულეს. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ სამხარაძე 1900 ლარს წინას არ დაფარავს, ბანკი მას დანარჩენი თანხისგან გაათავისუფლებს. ლეიბორისტები განმარტავენ, რომ ხელისუფლება წინას არ არჩევნოთ მოსახლეობისგან თანხების ამოღებას მსგავსი გზებით ცდილობს. პრობლემატური საკითხებიდან დამიკავშირდნენ და მითხრეს, რომ მე საქართველოს ბანკში მქონდა სესხი აღებული, რომელიც დაფარული მაქვს, 990 ლარი იყო. რომევედი მათთან საუბარში გამოირკვა ვითომ, რომ ნაწილი დაფარული მაქვს და ნაწილი დარჩენილი იყო და მითხრეს, რომ ეს ნაწილი რაც დარჩა, ავიდა 7000 ლარამდე. ჩვენ თუ მოვილაპარაკებდი და 1900 ლარს შევიტანდი მე მაშინვე, დანარჩენი ჩაომეწერებოდა. ნაციონალური მოძრაობის დავალებით ბანკებმა დაიწყეს თავიდან მრავალი წლის წინანდელი ვითომ და სესხების ამოღება იმისათვის, რომ დააფინანსონ მომავალი საპრეზიდენტო საპარლამენტო არჩევნები, გააყალბონ ისინი და აი ამისათვის ძველი პრობლემური თანხების, მრავალი წლის წინანდელი თანხების ამოღება დაიწყეს.